გამარჯობათ. Ეს გახლავთ გადაცემა ყურადღების ცენტრში და მე მისი წამყვანი მამუკა სალუქვაძე ვარ. Ალბათ მოგეხსენებათ რომ რამოდენიმე თვეა უკვე ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტზე მუშაობს ორგანიზაცია City Institute საქართველოს და აგრეთვე მასთან ერთად ამ თემაზე მუშაობენ ქართველი და უცხოელი პარტნიორები. Საუბარი არის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაზე, დოკუმენტზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ქალაქის განვითარების თვალსაზრისით თბილისისათვის. Დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია City Institute საქართველოს წარმომადგენელი, არქიტექტორი, ქალაქგეგმარებელი, პროექტის თანახემძღვანელი ბატონი მერაბ ბოლქვაძე. Მოგესალმებით, ბატონო მერაბ. Მოგესალმებით. Ძალიან მნიშვნელოვანი თემაა მართლაც და მეთანხმებით ძალიან დიდია ინტერესი გენგეგმის მიმდინარეობასთან დაკავშირებით, იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც გენგეგმით არის გათვალისწინებული. Აქედან გამომდინარე, ალბათ ძალიან საინტერესო იქნება მაყურებლისთვის მცირე ინფორმაცია თავად მნიშვნელობაზე მიწათსარგებლობის გენერალური გეგმისა ქალაქისათვის და შემდეგ ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, იმ საკითხებზე, რომელიც გათვალისწინებული არის ამ გენგეგმით. Კარგად იცის მაყურებელმა, დარწმუნებული ვარ, რომ დიდი საერთაშორისო კონკურსი იყო გამოცხადებული, საკმაოდ ძლიერი ჯგუფები მონაწილეობდნენ გენგეგმის ხედვის შემუშავებაში და სწორედ აი გამარჯვებული ხედვის ერთ-ერთი ავტორი თქვენს ბრძანდებით. Თუ შეიძლება აი ამ თემებზე ვისაუბროთ. Ხო, მიმდინარეობს მუშაობა მიწათსარგებლობის გეგმას. Ეს გახლავთ უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი ყველა ქალაქისთვის. Სხვადასხვა ქვეყნებში მას სხვადასხვა სახელი ჰქვია, თუმცა არსით და ფუნქციით კონკრეტულად რა უნდა გაკეთდეს და როგორ ჩვენს კანონმდებლობაში არის ჩამონათვალი იმ პოზიციებისა, რაც აუცილებლად უნდა ასახოს მიწათსარგებლობის გეგმა. Ეს გახლავთ კომპლექსური დოკუმენტი, რომელიც ქალაქის განვითარების წინაპირობებს განსაზღვრავს და ძალიან მრავალდარგობრივია თვითონ მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა. Მასში მუშაობენ სხვადასხვა დარგის სპეციალისტები, დემოგრაფები, სოციოლოგები, ეკოლოგები, ეკონომისტები, სატრანსპორტო დარგის სპეციალისტები, ქალაქდამგეგმარებლები, ქალაქდამგეგმარებლები სხვადასხვა კუთხით, როგორც ისტორიულ ქალაქზე, ასევე თანამედროვეზე. Და ყველა ეს საკითხები, რომელიც უნდა იქნას გაანალიზებული და შესწავლილი, უნდა აისახოს სივრცულად, უნდა დალაგდეს ქალაქის ტოპო საფუძველზე და მას ახლავს როგორც გრაფიკული ნაწილი მიწათსარგებლობის გეგმას ძირითადი ნახაზი ზოგადი ზონირების რუკის სახით, ასევე ტექსტური ნაწილი, სადაც არის ძირითადი განმარტებები ტერმინოლოგიისა და ასე ვთქვათ მოქმედების წესი. ერთი რამ მინდა აღნიშნო, რომ სხვადასხვა აზრი არსებობს, იცით, ძალიან ბევრი იმედიც არის აი ამ დოკუმენტთან დაკავშირებით. Ну, ბუნებრივია ეს ყველაფერი, გამომდინარე იმიდან, რომ სიტუაცია ქალაქში ნამდვილად არ არის ოპტიმალური, საკმაოდ რთული სიტუაცია, საკმაოდ ბევრი ქაოტური მშენებლობა არის, საკმაოდ გაუაზრებლად გაცებული ნებართვები იყო წლების განმავლობაში და ეს შემდეგ უკვე ჩვენ რეალობაში ძალიან კარგად დავინახეთ, როგორც მოგვიბრუნდა. Практикулат საკითხი არ არის, მიმართულება არ არის, სადაც არ გავიხედავთ, ყველგან პრობლემები არის, მე ტრანსპორტზე აღარ მაქვს საუბარი და თქვა ეკოლოგიურ საკითხებთან დაკავშირებით. Ძალიან ბევრი საკითხები არის მართლაც, რომელიც გენგეგმამ უნდა გადაწყვიტოს. Ეს ასეა კანონმდებლობითაც, ასეთია ხედვაც იმ ჯგუფისა, რომელმაც გენგეგმის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის კონკურსში გაიმარჯვა და სურვილი ბუნებრივია, მაგრამ ერთი კონკრეტული კითხვა, არის კი პანაცია მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა მაყურებლისთვის რო იყოს გასაგები ყველა იმ პრობლემის დასაძლევად, რომელიც მე ეხლა ვთქვი და კიდევ ძალიან ბევრი პრობლემა არის. აქვს თუ არა გენგეგმას თავისი მასშტაბი, რომლის იქითაც, რომელზე უფრო დაწვრილებითაც ალბათ სხვა სახის დოკუმენტები მოქმედებენ. Და რას უნდა ველოდოთ ჩვენ აი სწორედ ამ დოკუმენტისგან? რა სახის დოკუმენტს მივიღებთ ჩვენ? რა იქნება საბოლოო პროდუქტი, რომელსაც ჩვენ შევთავაზებთ ამ შემთხვევაში? ქალაქ თბილისის მერიას, როგორც დამკვეთს, მაგრამ პრაქტიკულად ჩვენს მოსახლეობას? უპირველეს ყოვლისა, კარგი კითხვა იმ თვალსაზრისით, რომ მოლოდინები არსებობს, სხვადასხვა განცხადებებიც მოგვისმენია,
Da problema arari, sunt calakshi rom, ძალიან ხშირად ვუთქვამთ რომ აი გენერალურ გეგმა დასრულდება, ყველაფერი დალაგდება. Და ვიცხოვრებთ ძალიან კარგად. ბედნიერად. Ну, რა თქმა უნდა, მეტაცარგებლობის გეგმა ძირითადი განვითარების კონცეპტუალურ საკითხებს აყალიბებს, სხვადასხვა დარგების, ასე ვთქვათ, კომპონენტების შეერთება ხდება და ეს არის უმნიშვნელოვანი დოკუმენტი. Თუმცა კი დარგობრივად შემდეგ სხვადასხვა დარგში მას ჭირდება განვითარება. Mat șori s-a transportat în acel șit, mat șori schide ecologii urda, a sut ca tam, spadar gepșit. Imitorom, ez gahlaut, nu magazin s-a transportat în acel șit, generalul gegma zirit admimartul de pe Sazuraus, upirate sobe pe Sazuraus, adgens kalak izganuitare pe coridore, samankano, strategiul coridore, rad zaliam nișmelovania, da, imhonizie pe zi, achide pe saubari, rad sau țirebrat unde catartes. Paralelura, tamisa, უკვე არის შეთავაზებები და ჩვენ ამას საზოგადოებას გავაცნობთ დეტალურად, რომ პირველი რიგის ღონისძიებები რა უნდა ჩატარდეს. გენერალური გეგმის ფარგლებში ჩვენი პარტნიორებისაგან ასევე არის შეთავაზებები, მათთან ერთად მუშაობის დროს გამოიკვეთა, რა პირველი ნაბიჯები გადაიდგას პარკირების საკითხში. Გამოვლენილი სატრანსპორტო კორიდორების ფარგლებში პილოტ პროექტები პილოტირება მოხდეს რამოდენიმე ნაბიჯის. Rom, შემდეგ დაისახოს ღონისძიება იმისთვის, რა პრიუსები აქვს, რა მინუსები, როგორ შეიძლება განვითარება, ის შეცდომები კიდევ რო არ განმეორდეს და ერთ-ერთი არეალიც კი გამოიკვეთა, რომ სად გაისინჯოს მაგალითად მწვანე ავტობუსის პირობით, ოთ ესე შევთხოვე და ვარქვა სტრაფი ხაზი. Ik გამოჩნდება დაბოლებები, სად რა არის, როგორ და როგორ უნდა მიმოხედოთ. Მათ შორის უამრავი საკითხებია იქ არსებული პარკირების, ისა როგორ გადაეწყოს, რომელ ზოლში გაიაროს. Შეზღუდვები უნდა კონდეს სხვა ტრანსპორტ და საზოგადოებრივი ტრანსპორტ მოუწყვეტათ იაროს, რომ მოსახლეობა აუცილებლად უნდა იგზნოს ამ ნაბიჯების სიკეთე. Ამიტომაც არის რომ პირველი რიგის ამოცანები, რაც სიტინსტი კონსორციუმმა, სიტინსტიმ შეთავაზა, მერიას ეს გახლდათ უპირველესი გადაუდებელი ღონისძიებები. Ჩვენ კონკრეტულად ამ ღონისძიებებში უპირველეს ყოვლისა 4 პოზიცია იყო ჩვენს მიერ, ერთი გახლდათ წესებში ცვლილება. Ეს არის ლაპარაკი უკაცრავად, ეს არის ტერიტორიების გამოყენებისა და განაშენიანების რეგულირების წესებზეა საუბარი მაყურებლისთვის, რომ გასაგებია. Ო, ესე იგი, ორ ხაზგასმას გავაკეთებთ ორ გარემოებაზე. Ერთი იყო ცვლილება თვითონ არსებულ მიწათსარგებლობის გეგმის ზონირების ნაწილში, რუკაზე, მოქმედში, არსებულში. Და მეორე გახლდათ, ასეც არანაკლებ მნიშვნელოვანი, წესებში ცვლილება. Და წესებში ცვლილება რამოდენიმე პოზიციას გაუსმევ ხას. Ეს გახლავთ უპირველეს ყოვლისა შეზღუდვები, რაც უკვე მერიამ, როგორც თქვენთვის ცნობილია, განცხადება უკვე გააკეთა, რომ შეზღუდვა მოხდეს შუალედურ და ცენტრალურ ზონებში, ინტენსივობის მატებასთან დაკავშირებით და ეს შეძენა კოეფიციენტების აიგზალა. Მეორე გახლავთ ის, რომ რეკრეაციულ ტერიტორიებზე, განსაკუთრებით ერზეურში, საცხოვრებელი სახლის განაშენიანების გამალებული ის იყო ცდები და მშენებლობის ნებართვები გაიცემოდა და ეს შეზღუდვას შევთავაზეთ. Მესამე გახლავთ ეს, რომ დიდ ტერიტორიაზე სამშენებლო წესები და ნორმებით მოხდეს დაგეგმარება და მეოთხე გახლავთ ეტალონური, ერთგვარი ეტალონური ხედვა, რა სახის დოკუმენტაცია უნდა წარმოადგინოს ინვესტორმა თუ კონკრეტულმა საპროექტო ჯგუფმა. Ქალაქის განვითარებაზე როცა ლაპარაკობენ ხოლმე, რატომღაც ესე წარმოიდგენს ალბათ ადამიანი, რომ რაღაც ახალ ტერიტორიებს წარმოიდგენს, საიდკენ განვითარდება ქალაქი, ჩრდილოეთით, სამხრეთით, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Რამდენად საჭიროა, რამდენად დაასაბუთა კვლევებმა და ანალიზმა ქალაქის განვითარება ახალ ტერიტორიებზე, ეს ძალიან საინტერესო იქნება ალბათ, და ხომ არ არის ხედვაში დაფიქსირებული თავის დროზე თქვენს მიერ ხედვაში დაფიქსირებული აზრი იმის შესახებ, რომ ქალაქი ინტენსიურად უნდა განვითარდეს და არა ექსტენსიურად გადასახედია ეს პოზიცია. Რა გვაძლევს და რა გვაჩვენა კვლევებმა, რომელიც თქვენ პირველ ორ ეტაპზე განახორციელეთ? Ის რაც იყო განცხადებული კონცეფციაში და არა მარტო ჩვენს მიერ, კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ გარე განვითარებაზე ვარ უნდა ვთქვათ. თბილისის მიწათსარგებლობის გეგმები თითქმის ყველა, რაც აქამდე შესრულებულა, ექსტენსიურ განვითარებას უზრუნველყოფდა მხარს. განსაკუთრებით ბოლო მიწათსარგებლობის გეგმის დროს თქვენ იცით, რომ საფთვაშენებელი კომბინატები არსებობდა, კაპიტალური საბჭოთა პერიოდი იყო.
და როგორც წესი ახალ ტერიტორიების ათვისება ხდებოდა. 1970 წლის გენერალურ გეგმა 72-ის დამტკიცდა. Მთელი ეს წლები ხელს უწყობდა ამას. ბოლო გენერალურ გეგმის მიუხედავად იმისა, რომ ეს ტენდენცია თითქოს არ იყო მასში, ესე მკაფიოდ, მაინც გარე განვითარების უამრავი მაგალითები გვაქვს. Da, amisi, უკვე ტერიტორიების გაიცა, urbanul ცოცვა ხორციელდება, ეს სამწუხარო გარემოებებია და ჩვენ ვხედავთ შედეგებს და მასზე გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ, მაგრამ ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ საქტენი, ესე იგი, გეგმის ანალიტიკური ნაწილის გააზრების დროს კაფეოდ გამოიკვეთა ისა, რომ გარე განვითარებაზე ქალაქმა უარი უნდა თქვას, ამაზე მგონი საკამათოც არაფერი არ იქნება პროფესიულ წრეებშიც, ამიტომ ვერ იდოთ უნდა ქალაქის გარე განვითარებას და ეს დადასტურდა მათ შორის იმ კვლევებით, რაც რეგულირების გეგმების ანალიზმაც ხატყო. რომ ამ რეგულირების გეგმების შესწავლით, სადღაც 21-24%-ია უკვე განვითარებული, დარჩენილი, ასე ვთქვათ, ციფრი, რაც უნდა ააშენოს ქალაქმა, უკვე შეთანხმებული პროექტები 7 მილიონზე მეტია. მაგალითად, რო ავიღოთ ჩვენ ვაზის უბნის ვარკეთილის, აი ესე დიდი საცხოვრებელი, რომელიც შედგება 4-5 მიკრორაიონისგან, მათი ფართი შეადგენს 800,000 მეტ კვადრატს. აი წარმოიდგინეთ თქვენ და ჩვენ ლაპარაკობთ 7 მილიონზე რა. ასეთი დიდი რესურსია. მოთხოვნა ხო არ ვიცი. აშკარაა, რომ მოთხოვნა გაცილებით ნაკლებია, ვიდრე მიწოდება. ამიტომ ადრე თუ გვიან შეიძლება თქვა ეს ზღვარი და უფრო სტაბილური და რეალური გახდება ისა, რომ ნუ გაყიდვა და მოწოდება ერთმანეთს დაუახლოვდება. მე დარწმუნებული ვარ, რომ მაყურებელს ძალიან აინტერესებს გარკვეული ტერიტორიები, თუ შეგვიძლია ჩვენ დავასახელოთ და თქვენ დაასახელოთ პირველ რიგში, სადაც სწორედ აი გარკვეულწილად შეზღუდვები ამოქმედდება და ნამდვილად შეზღუდვები იქ მისაღებია, ერთი უბრალო მიზეზის გამო, რომ ალბათ უკვე ყველა ზღვარს არის გადაჭარბებული, თქვათ, კოეფიციენტების კუთხით მათი განვითარება. გახლავთ ესეთი არეალები სამწუხაროდ. აი ამ ბოლო წლების მშენებლობებმა გამალებულმა კოეფიციენტების მატებამ უკვე აი ასახვა პოვა გარკვეულ უბნებში, სწორედ საყდენი გეგმა იძლევა ამის საშუალებას, რომ ანალიტიკური ნაწილი შესრულდა და ჩვენ თითქმის ყველა სახასიათო უბანი გამოვიკვლიეთ. მათ შორის რამოდენიმე ისეთი ადგილიც გამოვლინდა, სადაც უკვე ყოველგვარ ზღვარს გადააჭარბა სიმჭიდროვე. ეს ახლა ცალკეულ შენობაზე, ვინც პროფესიონალია და ამ საქმეში მოღვაწეობს, მათ ისინი მიხვდებიან განსაკუთრებით, რომ ცალკეულ შენობას შეიძლება არ იყოს კატასტროფული სამნახევარი და 3-5 კოეფიციენტი, მაგრამ როცა ძალიან დიდ ტერიტორიებზე ვრცელდება ესა და ამ კოეფიციენტი ამ ინტენსივობით არის, ეს არის კატასტროფა. იმიტომ რომ ცალკეული ნაკვეთები ამ დროს არის 7, 8 და 12 კოეფიციენტი და სწორედ შემდეგ გამწვანებისა და სპორტული მოედნის ხარჯზე ვარდება სამნახევარზე. თორე კატასტროფული მაჩვენებელია, მათ შორის დოლიძის ქუჩის მონაკვეთებია ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ესაც დადასტურდა, რომ კოეფიციენტი გადაჭარბა. დიახ, ეს მასალა დებს და შეგვიძლიათ ნახოთ. ასეთივე მდგომარეობა ყიფშის ქუჩის მიდამოებში. სავარაუდოდ რამოდენიმე არეალი კიდევ არის ჩვენ შესწავლილი გვაქვს. ვაკადემ ქალაქი არის ძალიან ისეთი ცნობილი თემა. ციკაც ნამატია აშკარად კოეფიციენტების დია. ცხეთის ქუჩაზე უკვე იცით. ეხლა ეს მოხალხეებმა უკვე თვითონაც იციან კარგად, რომ სამწუხარო გარემოება, მაგრამ ქალაქს, ესე იგი, საბინო ფონდი უუარესდება. რომ იქ ბინის ფასი ასეთი არასტორი განვითარებზე თუ იყო 100,000 ხდება 60-50,000. ისე იგი, რა ფონდიც აქვს ქალაქს, ის აშკარად უარესი ხდება. ძალიან ცუდი ეს. ძალიან საინტერესო თემა, რომელიც შეეხება იმ კონცეფციებს, რომლებიც თქვენ ხედვაში ქონდათ გაწერილი. როგორ მიდის ამ კუთხით სამუშაო, ხარ თუ არა იმ ეტაპზე, როცა ეს ყველაფერი უკვე უნდა აისახოს გენგეგმაში? მე პოლიფუნქციურობაზე მაქვს საუბარი, რომელიც ხედვის ერთ-ერთი ძირითადი პრინციპი იყო, დინარის დაბრუნებაზე ქალაქისთვის და ძალიან საჭირო როტო საკითხია რთული, მაგრამ საჭირო როტო საკითხი არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების თემა, რომელსაც ალბათ გენგეგმის ფარგლებში შეიძლება ძალიან დეტალურად ვერა, მაგრამ გარკვეული სქემებით, გარკვეული რეკომენდაციებით თქვენ შეეხებით. აი ამ საკითხებზე თუ შეიძლება 1-2 სიტყვით რომ გვითხრათ, რა მდგომარეობაშია, ხო არ გადაგიხედიათ და გადახედვა ხო არ ხდება რამე იმ პრინციპისა, რომელიც თავის დროზე ხედვაში იყო ჩაწერილი? მოგახსენებთ, რაც თქვენ ბრძანეთ ჩამონათვალი, რა კიდე თქვენ საქმის კურსი ხართ, ესე იგი, აი ამ ძირითადი კონცეფტური საკითხებისა ყველა ძალაშია. მათ შორის
Transportul s-a gătit pentru a-i da capșire bulia, policentrul liganului Tareba Kalakis. Samsung are care mai bine gama o aha ligană și nia nebebi, da, Kalakis periferie bi. Mum s-a hure bis infrastructuri, zalean sunt gomare ubașia, da, auțile belia, i gazelie reba, a se ducat cu centre bisa, rom, mum s-a hure bis uzunel copa mohte sa adgenze, rugur samușau adgile bi, ta sebe, mum s-a hure bis infrastructuri, rom, mokalake bis ardaștir de centri si bine. Kalak centra în latul și ele, mokalake mi vides, nu, tavisi, concretul survilit, u-au scum mas. Da, mă vedros, nu, și el armonia și an, operistia și an, cu atât cansa cu trebuie obiecte, vishil, visa, da, i kmisul, visa, ciro, vis gamo. Schwașem treba și mas, unda conde sa adgilze, cu el la piroba și ehmele. Tana bari, și sa zle blobis, gare moroșei, cu nas kalak și su cu elgan. E sa ris kalak, da, gemari, sunt arvisi principiro, mo kalak e romelic, hovros, didigom și vazketel și vazi suban și gnebaut, moscovis gamze, mas unda conde sa. Ყველა ის საჭირო წინაპირობა რაც აქვს ცენტრალურ ნაწილში მოცხოვრებლებს. Ამიტომ ჩვენ უნდა შევქმნათ იქ პოლიცენტრული ფუნქციის განვითარების წინაპირობა, ხელი შეუწყოს უნდა გენერალურ გეგმამ ამას, რომ შეიქმნას ყველანაირი მომსახურების ინფრასტრუქტურა. ეს ტრანსპორტის საკითხსაც მოაგვარებს გარკვეულად, როცა ზედმეტი გადაადგილებები ქალაქში არ დაჭირდებათ მოქალაქეს. ვიდრე უფრო ქალაქის ცენტრში. რა თქმა უნდა. მეორე რაც თქვენ ბრძანეთ სატრანსპორტო საკითხი ეს არახალია ეს მოსაზრება, რაც თქვენ ბზანეთ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის უპირატესი განვითარება, ველოტრანსპორტის, ფეხმავალთა საჯარო სიბრტყეების შექმნა, ეს არის აუცილებელი წინაპირობა და გარკვეულად შეზღუდვები უნდა დაწესდეს ინდივიდუალურ ტრანსპორტზე, მათ შორის პარკირების საკითხებში, გადაადგილების არეალებთან, ამისთვის შეიძლება ზონებიც იქნას შემოღებული, მაგრამ ეს აუცილებელი ნაბიჯებია, რომელიც ქალაქმა ცოტა ამოსუნთქვა, რომ იგრძნოს გადასადგმელია. Paralelurat, Isaket Hirat Sarinishna, Korisada, Recreatul Sivce, Bizertiani Sistemi Shekuna, Dam Dinaris Gaspuri, Vaseti Areale, Bicamo Kalibeba, SS Conceptual Urihed, Bisnatel, Rodamasčen, Bolunde, Vestebitrom, Davicvat. Da, Ariki de Ramudeni, Isaket Hir, Romedic Gadac, Peti Stadia Shia, Čuen Šemdekši, Sazugadeva, Svam Snoptrom, a ja metabze iz Gadac, Peti SS. Homar Gulisko, Tašem Tuvašir, Kinik zis Isaket Hir. Sustav Kinik zazi je Saubari, Rakina. Mi uhede o timi saro Čueni, Samokno, sa interesu da zlieri Germanuli kompanija, sa transporto na cesi Mati, Gadac, Peti Lebit, Čuen Store, Tehla, Gvekneba, Šehvedrebi, Kinik zis eksperteptan, Ucov, Kinik zis eksperteptan. Cu acus mati dachmare bisimedi, mazde drum, samul, zugadi gadat cu etac, inic zastan dacă au șirebit, sa zugadu e barbar da ugalo tehla, cu acus. Magram, ikari, ja gaz detale bi, romelic, nișnelovani, ja zalian, kalakistvis, amitom, germanul experteptan, sarke inic zodargis experteptan, ertat gadat cu etac. Esmi tu prom nișnelovani, ja radgenat sau bariaris, ramudeni mi ateul, zalian, nișnelovan teritoria, ze kalakistvis, რომელიც აერთორეთ კინიზისგან გამონთავისუფლებულ ტერიტორიას ეხება. Კიდევ ერთი საინტერესო საკითხი იქნება ალბათ მსვენელისთვის და მაყურებლისთვის, ეს თბილისის ზღვის საკითხი. Მე რამდენადაც ვიცი, საკმაოდ რთული თემა არის, საკმაოდ ბევრი წინადადება არის თბილისის ზღვის ათვისებასთან, მიმდებარე ტერიტორიის ათვისებასთან დაკავშირებით, თუმცა არის გარკვეული შეზღუდვები, არის კანონმდებლობა და არის ერთი რამ. Ეს არის თბილისის ზღვის როგორც სასმელი წყლის რეზერვუარის გამოყენების ფაქტი. Აი ამასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო იქნება და ხო არ არის გარკვეულად მოთელვა ჯერჯერობით რაღაცა გარკვეული იდეებისა, იმიტომ რომ მუშაობა ჯერ კიდევ გრძელდება მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაზე და ბუნებრივია რომ საბოლოო პასუხი ალბათ ამასთან დაკავშირებით არ არსებობს, ხომ არ არის საუბარი რაღაც გადაწყვეტებზე თბილისის ზღვასთან მიმართებაში. თბილისის ზღვას რაც შეეხება, სწორი აქცენტები ეხლა კათინაურს არ გეტყვით, რა გიღა თქვენ საქმის კურსში ხართ ამ სამუშაოზე. ესეც გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რეკრეაციული სივრცეების განვითარება, მათი უწყვეტობა, ასეთი კარგი არსებული სივრცეების გამოყენება სწორედ რეკრეაციული ფუნქციის და არა სხვა მიმართულებით. Ამიტომ თბილისის ზღვის დაცვა არის ამ პროექტის, ჩვენი მიწათსარგებლოს გეგმის ერთ-ერთი ამოცანა. Რაკიღა ეს რეკრეაციული დიდი რესურსია ქალაქის და ის უნდა იქნას გამოყენებული მხოლოდ ამ ფუნქციით. Ara sva, ასე ვთქვათ, მიმართულებით. Იქ არის რამოდენიმე ტერი სამწუხარო გარემოებები, უკვე გაცემულია ნაკვეთები. Მიწათსარგებლობის გეგმის ფარგლებში ჩვენ გვექნება ინიცირება, რომ
როგორ შეიძლება მათგან გათავისუფლდეს ეს არეალები რა ხერხი და გზებით ისე რომ არ დაირგვეს ქონებრივი ასე ვთქვათ უფლებები მოქალაქეების ამ შეთავაზებებზეც ფიქრობთ თუმც კი უპირატესად კი არა ძირითადად ეს უნდა იყოს რეკრეაციული სივრცე თბილისის ზღვა სხვადასხვა აქვე ესეთ კითხვას დაგისვავთ უნდა ელოდოს თუ არა აი ამ პერიოდში რაც გენგიგმაზე მუშაობა მიმდინარეობს გარკვეულ რადიკალურ ღონისძიებებს ჩვენი მოსახლეობა მათ შორის ტრანსპორტის საკითხებთან დაკავშირებით იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ რომ რაღაც გარკვეული ღონისძიებები შეიძლება განხორციელდეს პილოტ პროექტების სახით და ჩვენ კარგად დავინახოთ არის ეს თბილისში დასანერგი თუ არა აქედან გამომდინარე უნდა იყოს მზაობა თუ არა გარკვეული რადიკალური გადაწყვეტილებებისა ამ შემთხვევაში თბილისის მოსახლეობა აი ამისთვის მზად უნდა იყოს თუ არა აუცილებლად იქნება ასეთი ნაბიჯები გადასადგმელი და მოხალაქეებიც ამას თუ შეეგუებიან კარგია. იმიტომ რომ სატრანსპორტო საკითხი ისეთი რამ არის რომ პილოტირების დონეზეც ბევრი რამ ისინჯება. ხა მე არ მინდა მოხალაქეებმა ისე გაიგონო ექსპერიმენტის საგანია და რაღაც უბედურება ხდება, მაგრამ აშკარად ჩვენ რაღაც ნაბიჯებს გადავდგამთ, სადაც უნდა გაისინჯოს. თუმცა მოსინჯვა იქნება ყოველთვის იქნება, იმიტომ რომ ეს აუცილებელია. მათ შორის დაკვირვების საგანი ხდება, მე რაღაც ანგარიშები კეთდება, პლუს მინუსები აიწონება შემდეგ კონტრ და პრო არგუმენტები, რო შემდეგი ნაბიჯები როგორი გადაიდგეს. ამიტომ ტრანსპორტისა და სხვა დარგში, ნუ ესეც ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამ არის, რაც უკვე მივიღეთ შედეგი საბედნიეროდ, კარგია რომ შევიზღუდეთ კოეფიციენტების გაზდაში. რეკრეაციულ ზონებში შენებული. ანუ პირველი ნაბიჯები უკვე იდგმება. უკვე ისა, ეს არის სწორედ, აი როგორ განვახორციელებთ ამას ახლა, აი გამოჩნდება. თუმც ამიტომ წეღან რო საუბრობდი თქვენ რო ბძანეთ რომ საზოგადოება როგორ შეხვდება ამ ნაბიჯებს წარმატებული იქნება სამწუხაროდ ეს ვერ შეეხება იმ ეს უნდა ვთქვათ სიმართლე იმ ობიექტებს რომელიც მშენებარია ანუ უკვე მშენებლობის ნებართვა გაცემა. უკვე გაფუჭებულს. ო, უკვე გაფუჭებულს ვერაფერს უზამთ. მაგრამ ეს არის აუცილებელი რომ სუნთელი ქალაქი ასე ვთქვათ მოიქცეს ასეთ პირობებში. რამოდენიმე ტერიტორიები უკვე სამწუხაროდ უკვე ამ გადამეტებით შეილახა, გაფუჭდა, მაგრამ ეს არის ვთქვათ 20-25 პროცენტი დანარჩენები ხო გვინდა რომ შევინარჩუნოთ იმ სახით და საცხოვრებელი გარემო ადამიანებს ეცხოვრებოდა. ძალიან დიდი მადლობა. ბუნებრივია ერთი გადაცემის ფარგლებში ჩვენ ვერ ამოვწურავთ, აი ამ მართლაც ამოვწურავთ თემას და მე იმეც ვიტოვებ, რომ კიდევ შეხვდებით ერთმანეთს, ხშირად შეხვდებით და ძალიან კარგი იქნება მაყურებელს, ალბათ ყველა ეტაპზე გავაგებინოთ ხოლმე რა სახის სამუშაოები მიმდინარეობს და საითკენ მიდის მიწათსარგებლობის გენერალური კეგო. დიდი მადლობა. გემშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისთვის.